იაგო, მოგესალმები, მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით ჩვენთან სტუდიაში. გამარჯობა დავით, მადლობა მოწვევით. არც ოცნებას და არც ნაცებს არ უნდათ, რომ ეს პარლამენტი შედგეს ორივე მათგანი სინქრონულად ანგრევს ქართულ პარლამენტარიზმს. რატომ დაწერა ეს სიტყვები? იმიტომ რომ ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის 8 წლიანი ბრძოლის შედეგად ჩვენ მივიღეთ ის, რომ ფაქტობრივად ერთადერთი ინსტიტუცია, რომელიც ასეთ ისე ჰქონდა აქამდე და მამისი ლეგიტიმაცია ეჭქვეშ არ დაგვიყენებია, ის გავაქრეთ. ანუ ქართულ წინამთავრობამ, რომელიც თავს გვამადლის რეფორმებით და რაღაცებით, დღევანდელმა მთავრობამ, რომელიც წინამთავრობისგან ხსნას გვამადლის ამ პერიოდამდე, მოახერხეს ის, რომ ქვეყანაში ჩვენ აღარა ვართ საპარლამენტო რესპუბლიკა, არ გვაქვს პარლამენტი. და ვართ ახლა ამ მდგომარეობაში, მაშინ როდესაც პარალელურ რეჟიმში არის კრიზისი, პარალელურ რეჟიმში ადამიანების მოთხოვნები, რომ ასე არ შეიძლება და თქვენ ერთმანეთთან უნდა ითანამშრომლოთ, აი ამ ყველაფრის ნებისგან საწინააღმდეგოდ ერთიც და მეორეც შეგნებულად, მიზანმიმართულად შლიან პარლამენტს, იმიტომ რომ ერთ-ერთ მათგანს რომ მაინც გუწრფელად უნდა ეს ეს პარლამენტი შედგეს, ეს პარლამენტი შედგებოდა. არც ერთს არ უნდა. ვერც ერთისგან ვერ გაიგებ, მართლა რაზეა წამომსვლელი ქართული ოცნება მაგალითად და მართლა რა უნდა ნაციონალურ მოძრაობას. იმიტომ რომ ეს არ ჩანს, ჩანს თითქოს ერთ შეხედვით რაღაცას ემოციურად რო გაიძახიან, მაგრამ მართლა რა უნდათ და რაზე არის შეთანხმება მათთვის მისაღები, ეგ არავის არ უთქვა. გამოდის რომ იაგო ხვიჩიასთვის დასრულებულია მოლაპარაკებები? მათ შორის კონსულტაციები ოპოზიციასთან, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობასთან, რომელიც უნდა გამართული? ჩვენ ბევრი კონსულტაციები გვქონდა მათ შორის ნაციონალურ მოძრაობასთან და მე არ დამჩენია შთაბეჭდილება, რომ ნაციონალურ მოძრაობას თბილისში ყავს დამოუკიდებელი წარმომადგენელი, რომელიც მიხეილ სააკაშვილის გარეშე ღებულობს გადაწყვეტილებას. ნიკა მელიაზე გაქვთ საუბარი? არც ერთ არ ვიცნობ. ნიკა მელია იყო და ჯერჯერობით კიდე არის ნომინალურად ადამიანი, რომელსაც ყველაზე მეტი იმედი მქონდა და მაქვს ამისი. მაგრამ რასაც ვუყურებ ნიკა მელიას, არ ეტყობა ამ წუთის მოცემულობით, არ ეტყობა რომ მას შეუძლია წინ აღუდგეს მიხეილ სააკაშვილის ნებას, იმიტომ რომ ძალიან ცალსახაა რომ ახალმოსული თავმჯდომარე თავარი ოპოზიციური პარტიის, რომლისგანაც ჯერ საკუთარი თანაპარტიელები ელოდებიან გადაწყვეტილების მიღებას, ვინც უკვე არიან პარლამენტის წევრები, ასევე 500,000 მხარდამჭერი, რომელიც ამ პარტიას ყავს. ჩვენ დღეს ნახეთ ინდიაის გამოკითხვები, რომელიც ამბობს, რომ 80% და 65% ოპოზიციის მხარდამჭერების პარლამენტში შესვლას უჭერს მხარს. აი ამას უგულვებელ ყოფს და ნაცვლად იმისა, რომ ეს ადამიანები ამ უხერხული სიტუაციებიდან გამოიყვანოს და საკუთარ თავზე აიღოს პასუხისმგებლობა, როგორც დიდი პარტიის თავმჯდომარემ, ამის ნაცვლად ჩვეულებრივად მიყვება მიმდინებას, რომელიც მიხეილ სააკაშვილის მიერ დიდი ხნის წინ ითქვა, რომ არაფერზე არ წავიდეთ კონსტრუქციულ მოლაპარაკებაზე, გავაკეთოთ სრული დესტრუქცია და ახლა 500,000 კაცის სახელით ნაციონალური მოძრაობა ახდენს დესტრუქციას, ისევე როგორც ქართული ოცნება ახდენს დესტრუქციას. და ჩემთვის მე კი არ მიკვირდა, ამ ხალხს მე ვიცნობ აქამდე, მე უბრალოდ გამიკვირდა შედარებით ახალგაზრდა პატარა პარტიების, ახლა ლელოსი ძალიან მიკვირს, აი ამ სიგიჟეში როგორ შეიძლება გასაგებია, რომ ჩვენც გვიწევს გაყოლა იმ თვალსაზრისით, რომ პარლამენტი თუ არ იქნება, იქ ვერც ერთ ვერც მე ვერ შევალ, ვერც ლელო ვერ შევალ, ვერც ვერავინ შევალ, მაგრამ შეიძლება ახლა ნორმალური პარტია იძახდეს, რომ აი ამ სიტუაციის მერე რაც ხდება ფასილიტატორებთან და მათი დამოკიდებულება ვიცით, დღევანდელი გამოკითხოს, მერე ვიძახდეთ, რომ პარლამენტში არ უნდა შევდიოდეთ. მე პირიქით, მე ვიცი, რომ ამათ ვერაფერს ვერ უშველი, ხელი ჩავიქნე, იმიტომ რომ დამოუკიდებელი ტიპები არ არიან. თუმცა შენ დააწერე, რომ დარჩენილ დღეებში ყველაფერს გავაკეთებ ჩვენი კოლეგების აზრზე მოსაყვანად. მაგრამ ამ აზრზე დამატებით შეხვედრებს გამართავ? იცი რა არის, მე შევხვდი მათ შორის ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩემს პოლიტიკურ პარტნიორებს. ბოლო პერიოდში დავინახეთ, რომ ვაშაძე დაგვემალა, ლელო უხერხულ მდგომარეობაშია, გუშინ სადღაც ნიკა გვარამიასთან უსმენდი, რომ თურმე ოპოზიცია ჩვენს გარეშე შეკრებილა ლელოს ოფისში. მე უბრალოდ კითხვა მაქვს, ეს ხალხი რო ერთად იკრიბება, იქ ლელოსთან მაქვს კითხვა, ლელო არის მასპინძელი. მე რამე დავაშავე ლელოსთან, რატო არ ვიყავი რაღაცა შეხვედრა, სადაც ჩემი გარეცხვის საკითხი იხილებოდა, როგორ ჩემთვის და საიდან გრიცხავენ. ანუ მე რო ლელოს ოფისიდან გამრიცხონი, დარჩება ნაცები. გამრიცხონა არ მოხვიდეს სტუმრად რომ მითხრას ბატონმა ხაზარაძემ. იქ ხო მარტო ნაცები დარჩებიან და უბრალოდ ვერ ხვდები, რატომ იდის ასეთ პოლიტიკურ თვითკვლელობაზე ლელო, რომ აეზილოს ამ წუთას ნაციონალურ მოძრაობას, ერთ რომ ეს დესტრუქციული აქტო, მიხეილ სააკაშვილი არ არის საქართველოში, საპარლამენტო მოღვაწეობაში ვერ მიიღოს მონაწილეობას და ღიად მიდის იმაზე, რომ მისი პარტია გახდეს ქუჩის პარტია. მისი პარლამენტის წევრები იყვნენ ქუჩაში, იმიტომ რომ ასე მაინც იქნებ უფრო მეტად მოუნდეთ აჯანყება. ამას აკეთებს ნაციონალური მოძრაობა. მე ერთ პოლიტიკურ პარტიას, 3%-იან პოლიტიკურ პარტიას, მე არ მაქვს ზალა შევაჩერო პარლამენტარიზმის რღვევა. არ მაქვს ამ ხელა მანდატი, ვერ ვუშველი, მიუხედავად ძალიან მინდა. მაგრამ მინდა რომ მოსახლეობას მივმართო. ქართულო ხალხო,
როგორც კორონას შემთხვევაში, ჩემი ერთადერთი ამოცანა იყო, რომ მე თქვა, რომ ყველა იტყვებოდა და არავის არ დაგეჯერებინათ, მაგრამ ვერ მოვერეოდი, იმიტომ რომ ბევრი იყვნენ. მთელი სოფლიო მოიცვა სიგიჟემ. ქართული პოლიტიკური სპექტრი ახლა ასეთ სიგიჟეშია მოცული. ჩემი ამოცანა არის, გითხრათ, რომ მე არაფერ შუაში არა ვარ ქართული პარლამენტარიზმის რღვევასთან. მე ყველაფერი გავაკეთე იმისთვის, რომ ეს არ მომხდარიყო. მაგრამ ამის მიუხედავად, ჩემი კოლეგები, ყოფილი და მოქმედი ხელისუფლება, ამას აკეთებენ და როცა მე მინდა მქონდეს, მე ვიყო პირნათელი თქვენთან და გითხრათ, რომ აი მე ამას ვეწინააღმდეგე გებოდი რა ცოტა ხანში მოხდება ამ ქვეყანაში. რა მოხდება ცოტა ხანში ამ ქვეყანაში? კრიზისი, იმიტომ რომ ოპოზიციას არ გააჩნია გეგმა, ფაქტობრივად ოპოზიცია საკუთარ თავს, მიხეილ სააკაშვილის საკუთარ თანაპარტიელებს წირავს ქუჩაში დგომისთვის. თან ისე, თან რევოლუციას მოუწოდებს ისე, რომ 60 ადამიანს აკარგვინებს იმუნიტეტს. თუ რევოლუცია გვინდა, როგორ შეიძლება პარლამენტის წევრმა იმუნიტეტზე უარი თქვას, თუ რევოლუცია გვინდა? ის რაც აჭარაში ხდება, ამის შემადგენელი ნაწილია დაშინების, ვისაც უნდა პარლამენტში შესვლა. გულისხმობ ერთ-ერთ დეპუტატზე. დიახ, ეს იყო ჩემი აზრით, აი საერთოდ გაბერო ამ პოლიტიკიდან, გასვლა ამ საღი აზრიდან, სადაც გავწირეთ ერთი აქტივისტი. სადაც წააქეზეს ახალგაზრდა ადამიანი, ემოციური ადამიანი წააქეზეს და გააკეთებინეს უღირსის აქციები, რაც არ უნდა ამართლონ და რაც არ უნდა თქვან ახლა, რომ ეს რაღაცა იყო. ქართულ ოცნებას უფრო მეტი ნაგვის ურნა აქვს, უფრო მეტი დაქირავებული ადამიანი ყავს და ეგ თუ მოსულა, მაშინ შეუძლია ნებისმიერ ოპოზიციის წარმომადგენელს, თან სასამართლო და პროკურატურა მაგათკენ არის, პოლიციაც მაგათკენ არის, თავზე დაამხოს ურნები. ჩვენ თუ ეს ერთხელ დავუშვით, ეს ადამიანი გაწირეს და ჩემი აზრით მადლობაა სათქმელი ბატონ ჩავლეიშვილის გულმოწყალებაზე, რომ მან თქვა არ ვუჩივლებო და აპატია თავდამსხმელს, ეს ფაქტი. ამიტომ არის გამოსაშვები ეს ადამიანი, რომ მას დაზარალებულმა აპატია. მხოლოდ ამ პრინციპით და არა, იმიტომ რომ მას სამართლებრივი დარღვევა არ ჩაუდენია. წარმოიდგინეთ აი ამ დესტრუქციაზე, ისე რომ არ ჩანს მომავალი, ისე რომ არაფრის უნარი არ გააჩნია წინამძვრელში, მიდის ამწუთას ქართული ოპოზიცია. ქართველო ხალხო, მე ერთადერთი მიზანი მაქვს, მე ამათ ვერ გავაჩერებ. გიჟებს მე ვერ გავაჩერებ. მე მაქვს ერთადერთი მიზანი, ცოტა ხანი რომ გაივლის თქვენთან, თქვენთვის კონდეს სათქმელი, რომ მე ამათ ვარფრთხილებდი, ეს არ მინდოდა, ამაში არ წავყევი და მე არ დამბრალდეს. აი ოპოზიციას რო შეაგინებ ან ხელისუფლებას ან პარლამენტის განადგურებისთვის, მე არ ყვებოდე მაგან ბავშვი. მე აქვე მინდა სანამ შემდეგ კითხვას დაგისვამ, მაგითხა, ვინაიდან იაგო ხვიჩიამ ახსენა ლელო, სადაც თქვენს გარეშე, გირჩი სამ ნაწილის გარეშე მოხდა შეხვედრა და როგორც თქვენ ამბობთ, თქვენ გარიცხვაზე იყო საუბარი, ჩვენ შევდაუკავშირდნენ ჩვენი პროდიუსერები პოლიტიკურ მოძრაობა ლელოს და ჩვენ შევთავაზეთ მათ თუნდაც სატელეფონო ჩართვის საშუალებით პასუხი გაეცათ ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა მათ არის ურვეს საუბარი ამ თემაზე. მე მადლობა მინდა უთხრა ლელოს ლიდერებს, იმიტომ რომ ვიცი მათი პოზიციაც, რომ მათ ხარი არ დაუჭირეს ევროპული საქართველოს პოზიციას, რომ ჩვენთან ერთად ჯდომა არ შეიძლება და იმიტომ რომ ვინ დაუჭირა მხარი, გაქვთ ინფორმაცია? Ну, რამნიშვნელობა ახლა მე მაგაზე არ დავიწყებ, თუმცა ვიცი რომ ინიცირებული იყო ევროპული საქართველოს, მათ სიტყვა თქვეს, რომ თუ გირჩი იქნებოდა სადმე შეხვედრაზე, თვითონ დატოვებდნენ გაერთიანებულ ოპოზიციას და მე ამ სიტყვის შესრულებას ველოდები. იაგო, რა საპირებ, რა სიტყვი ამომრჩეველს გირჩის, რომელმაც აი მონაცემებით, რომელიც ცესკომ გამოქვეყნა, მიიღო 55,598 ხმა, აქედან შენ მიიღე 1963 ხმა ბათუმში. რა საპირებს იაგო ხვიჩია? იაგო ხვიჩია აპირებს სიმართლის ლაპარაკს. მე რა ჩვენაც მივიღეთ ეს ხმები საკმარისი არ არის. პარლამენტის ტრიბუნიდან თუ ქუჩიდან? არა, რა საკვირველია, ჩვენ პარლამენტში არ შევალთ, მანამ სანამ ის იქ პარლამენტი არ იქნება. ჩვენ დავრჩებით ქუჩაში ოპოზიციასთან ერთად და ნებისმიერ პრობლემაზე, რომელიც იმის გამო წარმოიშვება ამ ქვეყანაში, რაც მოაწყო ქართულმა ოცნებამ და ოპოზიციამ, რომ მათმა 9-წლიანმა კონფლიქტმა საბოლოო ჯამში გაანადგურა ქვეყნის პარლამენტარიზმი, აი ეს ქუჩიდან მათთან ერთად მათ მდგომარეობაში მყოფმა ყოველდღიურად ვუთხრა. ყოველდღიურად ვუთხრა, რა ჩაიდინეს. რა ჩაიდინა მიხეილ სააკაშვილმა საკუთარი თანაპარტიელების მიმართ. ის არ იმსახურებს იმ ხარდაჭერას. შეგიძლიათ ეხლა თქვა, თუნდაც მოიყვანოთ რამდენიმე გარდა იმისა, რაც თქვით, რა ჩაიდინეს. მოლაპარაკებების დროს, როდესაც თქვენ ხვდებოდით, მოლაპარაკებებიდან ყველაზე დიდი წინააღმდეგობა. Ну, ყველაზე დიდი გულდაწყვეტა არის, რომ მე დრო დავკარგე ნაციონალურ მოძრაობასთან ურთიერთობაში, იმიტომ რომ მეგონა თბილისში ვინმე რამეს წვეტდა. აღმოჩნდა, რომ ნაციონალურ თქვენ რომელიც ამბობთ, რომ მათ გარეშე პარლამენტ შესვლას არ არის. ირასაკ ამის მიუხედავად არა აქ აზრი, იმიტომ კი არა მე ნაციონალურ მოძრაობა მიყვარს. არამედ იმიტომ, რომ პარლამენტი არ არის ნაციონალურ მოძრაობის გარეშე. და ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გააკეთა, რომ საფუძველი ქონოდა ნაციონალურ მოძრაობას, ეს მოეწყო. მაგრამ ამ უშუალოდ მოწყობაზე ასევე არის პასუხისგებელი თავარი ოპოზიციური პარტია და როიცოდეთ, რომ ამ ქვეყანაში კრიზისი მოხდება. მე არ მინდა, რომ აქ აღმოჩნდება, რომ ხელისუფლება დაუწყებს ოპოზიციას დაბრალებას, ოპოზიცია დაუწყებს ხელისუფლებას დაბრალებას. ჩემი ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ მე არავინ არ დამაბრალოს და დააბრალოს აგერ ბატონ სერგოს მაგალითად, იმიტომ რომ ის აყვა ნაციონალურ მოძრაობას ამ თამაში და არა მე.
ეს გაიქა იაგო, ვინაიდან მე აქვე უნდა უთხრა მაყურებელს, ბატონ სერგო არის ჩვენი სტუდიის სტუმარი, თუმცა ჩვენ არ შევთანხმებულართ დებატების ფორმატზე, ამიტომ შესაბამისად მე არ გადავალ ბატონ სერგოსთან, როგორი დიდი ინტერესიც არ უნდა კონდეს მაყურებელს, იმიტომ რომ წესი არის წესი, ბოლო ეს არ მისმენია წინ რა საუბრობდით ახლა მოკლედ. ბოლო კითხვა. ვეტყვი საზოგადოებას სიმართლეს. რას მოგცემს ამ სიმართლის თქმა და სამომავლო პოლიტიკური გეგმები აპირებ თუ არა იმ შემთხვევაში თუ იქნა სურვილი შეხვდე ფასილიტატორ ელჩებს ან რომელიმე პოლიტიკურ ჯგუფთან მაინც გააგრძელო კონსულტაცია. თუ მარტო ჩემ გვაგდრო და აგზერეს მარტო ჩემ გვაგდრო ჯერჯერობით თუ რა გქო სანამ განცხადებები არ დაუკმაყოფილებია ქართულ ოცნებას. როგორც კი ისინი დააკმაყოფილებენ განცხადებას ჩვენი კოლეგების პარლამენტის დატოვების შესახებ, ჩვენ ნათქვამ სიტყვის შესრულება მოგვიწევს და ჩვენც მოგვიწევს დატოვება. შესაბამისად ამის მერე ჩემთვის იქნება ცხადი, რომ ამ ქვეყანაში არც ამ ოპოზიციასთან, რომელიც ზათ არის, რომ ქვეყანა იმ კრიზისისთვის პარლამენტი გააუქმოს ქვეყანას, რაც ახლა ჩვენ გვაქვს ამ პერიოდში, არც იმ ოპოზიციის იმედი არ უნდა კონდეს ამ ხალხს, საქართველოს მოსახლეობას, უნდა დავივიწყოთ. აი, ჩავთვალოთ, რომ ეს ოპოზიცია მოკვდა და მოძებნოთ ახალი ოპოზიცია, იმიტომ რომ წარმოიდგინე, რამდენი წევრითაც არ უნდა შევიდეს პარლამენტში, რა შეთანხმებაც არ უნდა იყოს, ამ ხალხს არ უნდა პარლამენტში შესვლა, ამ ხალხს უნდა დესტრუქცია. არც ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე ამ პარტიების, რომელიც ახლა ნაცმოძრაობას აყვება ამ სიგიჟეში, მხარდაჭერას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ წააგონ ესეთ პარლამენტში არ შედიან. ან ეგეთი ხალხია. მნიშვნელობა არ აქვს, აი აქ ხო საუბარი არ არის იმაზე, რომ ქართულ ოცნებამ გააყალბა თუ არა გააყალბა არჩევნები. მე ნაციონალური მოძრაობის რიტორიკაში, მათთან პირადი საუბრის დროსაც ვერ დავინახე სურვილი, რომ მათ პარლამენტში შესვლა უნდოდათ. ანუ წარმოიდგინეთ, როცა ეძებს ერთ-ერთი ლიდერის მხრიდან. ანუ მე ზოგადად ყველა ლიდერს არ ველაპარაკებოდი, ამიტომ ვერცერთი ხმა მაგალი ნათქვამი იქნება. მე ზოგად ადამიანს ველაპარაკებოდი. მე შევატყვი ამ ადამიანოს თვითონ, მათ შორის ნაცმოძრაობის ბევრ წარმომადგენელთან ველაპარაკია. მე ვიცი, რომ ამ ხალხს უნდა პარლამენტში შესვლა. მაგრამ მათ რაღაც აფერხებთ. ეს რაღაც არის აუხსნელი. ისინი ამას საჯარო სივრცეში ვერ ხსნიან. ერთ-ერთზე საუბრის დროს ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ოღონდ შენ არ გელაპარაკონ ლოგიკაზე. გელაპარაკონ რაღაც ემოციებზე, თუ რა ცუდია ქართული ოცნება, რა ცუდად იქცევა ის. როცა ასეთი დამოკიდებულებით ხარ, შენ ყოველთვის იპოვი მიზეზს ქართული ოცნების გასაკრიტიკებლად, თუ ჩაშლა გინდა. მე ახლა ვიცი, რომ ქართულ ნაციონალურ მოძრაობას ჩაშლა უნდა, ისე როგორც ქართულ ოცნებას. შესაბამისად მინდა, რომ ეს პასუხისმგებლობა, რაც ამას მოყვება და რასაც იგრძნობს ქართველი ხალხი ამის შედეგად, გადავიდეს ნაციონალურ მოძრაობაზე. იმიტომ არ შეიძლება ეს პარტია იღებდეს 500,000 ხმას და მე შლიდეს, სულად უპასუხისმგებლოდ იქცეოდეს, იმიტომ რომ ერთპიროვნულად ვერ მოდის მიხეილ სააკაშვილი ასეთ სისტემაში. და ამას, რომ ერთპიროვნულად მოვიდეს მიხეილ სააკაშვილი, ნაციონალურ მოძრაობის 36 დეპუტატი ქართულ პარლამენტარიზმს წირავს და არც ერთს არ აქვს უნარი დამოუკიდებელი აზრი ქონდეს. ძალიან დიდი მადლობა ჩემ კოლეგებს, ამას რომ საუბრობ, მაგრამ საწინააღმდეგო დამიმტკიცონ და მე დავაფასე.